Robosunda utrat rom urmut da ertit listin, am dres msoplio evropuli kinos princesas Romy Schneiders da emșuidobam sahiobi. Urmut da samit list asakshi garda itzuala, mas skuli gaucherta. Miuha da vadim isa rom ditran sarut soclia romit hemde jaxot da uquartis iqo kali romelmat erdrolat muajadova Austriaca da saprangetic. Am sit hop Schneideris da khasiat tebisas kinokritikosobi, qolaze khshirat iqeneben khome. Frangebi mas meotse saukunis ყველაზე გამოჩენილ მსახიობებს მიიჩნევდნენ, ავსტრიაში კი მშვენიერ ლეგენდას უწოდებდნენ. აღსანიშნავია, რომ მსოფლიო აღიარება გერმანელ თოჯინას ფილმმა სახელწოდებით დედოფლის ადრეული წლები მოუტანა. Შემდეგ იყო გასპარ იურის დრამა სახელწოდებით კრისტინა, რომელშიც მთავარი როლი მიიღო და კინომეწყვილეც სწორედ აი აქ ალენ დელონიც აირჩია. Da, mi-am credut că რომ ალენ დელონის და რომი შნაიდერის ლეგენდარული სიყვარულის ისტორიას ბედნიერი დასასრული არ ჰქონია, მათ ურთიერთობაზე დღესაც ბევრს საუბრობენ. Აქვე უნდა აღნიშნოთ ისიც, რომ ყველაზე გარდამტეხი შნაიდერის ცხოვრებაში პირველი შვილის დევიდის გარდაცვალება იყო მსახიობის საშინელმა დეპრესიამ მოიცვა ვაჟის სიკვდილით გამოწვეულ ტკივილს, რომი შნაიდერმა ვეღარ გაუძლო 1982 წლის 29 მაისს გაზეთების გარდაცვალების ცნობებით აჭრელდა. Საყვარელი ქალის საფლავთან ალენ დელონი ალისფერი ვარდებით მივიდა ცხოვრების მთავარ სიყვარულს მან ვრცელი წერილი მიუძღვნა, რომელსაც სტილამშვიდობის საქართველოს მაყურებელი დღეს კიდევ ერთხელ მოისმენს. მშვიდობით ჩემო თოჯინა, მე შემძინარეს ხედავ, მე შენთან ვარ. შენ შავი წითელი გრძელი ტუნიკა გაცვია, ამოქარგული გრძელი ნაწილით. გონი ყვავილებით ამოქარგული. Magram memat ar uqureb. Me shen geubnebi. Adio. Mshvidobit. Es qvelaze khangrdzlevi gamotkhoveba am kveqnat. Chemo tojina. Chemo tojina. Me qovoltvis ase gezexti. Qvavilebs ki ara, kholot chen saxes davtskeri da vfikrob, rom zalyan lamazi khar. Albat arazdros qopil khar aseti lamazi, rogorits akhla. Kidev imaze vfikrob, rom tskhovrebashi pirlvelat khedav aset mshvitsa da mkhierls. Ასე გონია ვიღაცის ნაზმა ხელებმა ყოველგვარი მღელვარება და შიში წაშალა შენი სახიდან. მე შენ მძინარეს ხედავ, მეუბნებიან რომ აღარ ხარ. იქნებ შენ სიკვდილში მე მიმიწვის ბრალი. ამ შეკითხვას მხოლოდ იმ არსების წინაშე უსვამენ საკუთარ თავს, ვინც უყვარდათ და ისევ უყვართ. თავდაპირველად ამ გრძნობის ტყვეობაში ექცევე. მერე ყველაფერი თავის ადგილზე დგება და აღიარებ, რომ ამ სიკვდილში დამნაშავე არა, მაგრამ პასუხისმგებელი კი ნამდვილად ხარ. დიახ, პასუხს ვაგებ შენ სიკვდილზე. ჩემს გამო შეწყდა ამ ღამით შენი გულისცემა. ჩემს გამო, რადგან 25 წლის წინათ იმიტომ მიპოვეს, რომ შენი პარტნიორი ყოფილიყავი ქრისტინაში. შენ ვენიდან უნდა ჩამოსულიყავე. მე კი პარიზის აეროპორტში გელოდებოდი ყვავილებით ხელში, რომლებიც არც კი ვიცოდი როგორ უნდა დამეჭირა. პროდიუსერებმა გამაფრთხილეს, როგორც კი თვითფრინავის სტრაპზე დაეშვება. გაიქეცი და ყვავილები მიართვიო. და მეც გონება ჩლუნგივით ვიდექი ყვავილებით ხელში, ფოტორეპორტიორების ალყაში მოქცეული და შენ გელოდი. თვითფრინავიდან გამოხვედი, მე შენსკენ გამოვემართე. შენ დედას კითხე, ვინ არის ეს ყმაწვილი? მან გიპასუხა, ალენ დელონი უნდა იყოს შენი პარტნიორი. ამის მეტი არაფერი მომხდარა მაშინ. არც სიყვარულის ელდა დაგვცემია. არა. მე ვენაში ჩამოვედი, სადაც ფილმის გადაღებას აპირებდნენ. ჩამოვედი და გაგიჟებით შემიყვარდი. მე ხშირად გვიკითხავს ერთმანეთისთვის. მე უფრო ადრე შემიყვარდი თუ შენ? ჩვენ დავითვლიდით 1, 2, 3 და ერთდროულად პასუხობდით. არც მე და არც შენ. ორივეს. ღმერთო ჩემო, როგორი ახალგაზრდები და ბედნიერები ვიყავით მაშინ. გადაღებები დამთავრდა. მე გითხარი, წამოდი ჩემთან საფრანგეთში და იქ ერთად ვიცხოვროთ. მაშინ მე მიპასუხე. მე მინდა შენთან ერთად ცხოვრება საფრანგეთში. გახსოვს? შენი ოჯახი, მშობლები აღშფოთდნენ. მთელი ავსტრია და გერმანია ბობოქრობდა. ისინი უზურპატორს, ბავშვების გამტაცებელს მიწოდებდნენ. მე ხომ მათ დედოფალი მოვდაცე. ფრანგმა ერთი სიტყვაც რომ არ ვიცოდი გერმანულად, მოგიტაცე შენ, თოჯინა, რომელმაც ასევე ერთი სიტყვაც არ იცოდი ფრანგულად. დასაწყისში უსიტყვოდ გვიყვარდა ერთმანეთი. შევყურებდით ერთმანეთს და ვიცინოდით. შენ ჩემი თოჯინა იყავე. მე კი პეპე მერქვა. რამდენიმე თვის შემდეგ კვლავ არაფერი გამეგებოდა გერმანულის. შენ კი ისე კარგად დაეუფლე ფრანგულს, რომ ერთად ვითამაშეთ ლუკინო ვისკონტის სპექტაკლში საფრანგეთის თეატრის სცენაზე. მე შენ მძინარეს ხედავ. ახლა არავის იგეშინია, არავის ელი დაძაბული მოლოდინით, აღარც არავინ მოგდებს. ნადირობა დამთავრდა. ახლა შეგიძლია დაისვენო. ისევ და ისევ გიყურებ. მე ხომ ზედმიწევნით კარგად გიცნობ.
Vici vin char, vici rato mogude, șens hasiat să-ți cargat vicno. Imat, schwebski upasuhob. Rumis hasiat im holod misi hasiat ego, eseris de es. Tavida manevet. Sulat vile ego, șeni gulistgena. Șenhum, bavșu e gavi. Nam tuli bavșu. Romelit strapat, țalian strapat gahta varsklavi. Soredami cei zleboda ertim hrivșenic aprizebis. Ține sargaut valis sinebelic sevebis ovultui samartlieni. Saimedu magram mainz bavșuri hasiatis. Holomeurim hriv, șeni profesiuli autorii de disaxna. Șenis bavșu e gavi. Romelmat aricoda vi se tamașe buda. Rase tamașe buda. Dar rado me tamașe buda. Am ținut am de gobepsi, șeni da parule și și da ubedurebat jram de buda. Mitu prorum, Romi Schneider e gavi. Gapurčkunis hanashim qopim grznobiare da temperamentiani Romi Schneideri. Ra abda ubdat gzer, uzasrigot. Chemo tojina? Shen ase agresiul sa da tkivilit savses. Shen argesmoda da are takhmebodi tamashis im tses, rom sheni tskhovrebats im sazogadvebis kutvnileba iqo, vins khvebshi gamogarchia da kumirat gaktsia. Pirati tskhovreba zalmomreobis mskverplad migachnda. Mudam im nadirivit iqavi shemartuli, romelsats monadireebi misteven. Itsodi, kargad itsodi om, rasats bedis tsera erti khelit gadzlevda, meoreti ukan gartmevda. 5 tselze meti vitskhovret ertad, me shentan ertad, shen ki chemtan ertad. Shemdeg tskhovrebam, chvenma tskhovrebam gavqara, magram khshirad vurekavdit ertmanets. Bolus 1968 tsels iqo filmi Ausi. Klav mouzebnet ertmaneti, rom ertad gvemusheva. Germaniashi chamogakitxe gadaghebebze tsamosaqvanat. Ik sheni vaje, Davidi gavitsani. Ce motocină? Isev da isev ghigureb. Minde ce m-am zeram gștand kos. Isev minde gagime oro. Rum arasode scopil haraseti lama zidem șuidi. Meșen tanvar. Șengan sot audeni germanul ițu isaule. Ahlăge ubnebe. Ich liebe dich. Jetem. Ce motocină?